Oraz od dovory tebe, chcel de voda, mesec ameba. Ესაში არის ფრაზა, არც ერთი იდეა არაფრად არ ვარგა თუ მას ეწირება ერთი ბავშვის ცრემლი მაინც. Და ამის ეს დაუმახსოვრეს მას, რა თქმა უნდა. მან შექმნა შესანიშნავი თეატრი. მოვდივა და მომყვება ასე, ისეთ იდეა ჩდილი უსამართლობის აი გამძაფრებულ ხსნებასთან ერთად. გული სპეგელი ამბობს მამამისზე იძახის, რომ კლასის ფერფლი ჩემში ფეთქავს, აი ასევე ფეთქავს ბატონი სანდროს ფერფლი ყოველ შემთხვევაში ჩემში. თავისუფლების მოყვარე, ფიცხი. ასეთი იყო. ასეთი იყო მისი სპექტაკლების. კვირას 18:30 წუთზე. სანდრო ახმეტელი. გადაცემაში ჰოპლა, ჩვენ ვცოცხლობთ. პირველ არხზე.